მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. 29 მაის საქართველოსი უძველესი სინაგოგის დაარსების 275 და განახლების 150 წლის იუბილესთან დაკავშირებით ახალციხეში მასშტაბური ღონისძიებები იგეგმება. დღეს ჩვენ ამ სინაგოგის მასთან დაკავშირებული ისტორიისა და ახალციხეში ებრაელების ცხოვრების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი ისტორიკოსი ცირა მესხიშვილია, რომელსაც ახალციხეში ებრაელების ტრადიციულ ყოფასთან დაკავშირებით ვრცელი ნაშრომი აქვს მომზადებული. მოგესალმებით, ქალბატონო ცირა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ ამ იუბილეს აწყობს ახალციხის მერია, ანუ ღონისძიება იმართება ადგილობრივ თვითმართველობის ფინანსური მხარდაჭერით, ასევე მათი ინიციატივით და ორგანიზებით, ადგილობრივ თვითმართველობაში, რატომაც ამ თემაზე სასაუბროდ ვერ მოიცალეს, ამიტომ დღეს ჩვენ მერიიდან სტუმარი არ ყავს სამწუხაროდ. სინაგოგა, რომლის იუბილესაც აღნიშნავთ უახლოეს ორ დღეში, 1863 წელს არის აშენებული, აქ წლების განმავლობაში 400-მდე მლოცველი იკრიბებოდა, თუმცა ამ დროისთვის ამ უძველეს სინაგოგას მხოლოდ ერთი მლოცველი ჰყავს. უფრო ვრცლად ამ ყველაფრის შესახებ ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თაკო ფეიქრიშვილის მომზადებულ რეპორტაჟში. ყოველ დილით ამოდივარ, თავს ვალდებულად ვთვლი, რომ ამოვიდე აქ და ტეპილი მაქ დავიდო. აქ აკვილოთ დილის ხელწერ. სახში შეიძლება ლოცონო. საქართველოში უძველეს სინაგოგას ახლა მხოლოდ ერთი მლოცველი ჰყავს. ახალციხეში დარჩენილი სამი ებრაელი მაცხოვრებლიდან ის ერთ-ერთია. 13 წლის მამაკაცი, როცა 13 წლის ხდება, მშობელი ვალდებულია, რომ ტეპილიმი დაადოს. ანუ გაუკეთოს ტეპილიმი. და 13 წლიდან სიკვდილის ბოლომდე აუცილებლად ყოველ დღე, ყოველ დილით წაიკითხოს, მაგ სპეციალურ ცებია თეფილებზე, მან წაიკითხოს და შაბათი და დღესასწაულების გარდა ყოველ დღე. სინაგოგას, რომელიც 153 წლის წინ მის მაწინაპრებმა რაბათის დასახლებაში აშენეს, 1995 წლიდან უვლის. იმ პერიოდში ახალციხეში მცხოვრები 150-მდე ებრაელი შეიკრიბა და არჩევნების წესით ებრაელთა საზოგადოების თავმჯდომარედ აირჩიეს. მას შემდეგ წლები გავიდა და მათი უმრავლესობა ისრაელში საკუთარ სამშობლოში დაბრუნდა. მოგონებები წარსულსა და ებრაულ დღესასწაულებზე მისთვის უძვირფასესია. 1863-ში აშენდა სინაგოგა. აქ ვერ ვეტეოდით. მე მახსოვს ჩემი ბავშვობა, როცა დახსენდი, დასაჯდომი ადგილი არ იყო აქ. მახსოვს დღესასწაულები, მაგალითად, როგორ სხვა აურა იყო, მაგალითად, როცა ხალხი ბევრნი იყვნენ, აურა სხვა იყო, ხო? ახლა იყო ახალი წელი, როცა ზეიმები იყო. იყო სიმხატურას ვეძახდი თორის მიღების დღესასწაული, როცა აშენ მუსიკა იყო, მოყავდათ მუსიკანტები ეზოში, ცევკავდნენ, თამაშობდნენ, ერთობოდნენ. თუ დავივიწყე იერუსალიმი, დავიწყებულიყო ჩემი მარჯვენა. ეს ფიცი ებრაელებს სამშობლოში დაბრუნებისკენ მოუწოდებს, თუმცა არიან ისინიც, ვინ საქართველოდან ისრაელში დაბრუნება ვეღარ შეძლო. მათი ვინაობა სინაგოგის ძველ, უკვე გაცრეცილ რვეულში მკაფიოდ იკითხება. მასში პირველი ჩანაწერი 1863 წელს, ბოლო კი 2015 წლის სექტემბრის თვით თარიღდება. შარშანდამდე 8 ადამიანი ვიყავით, მე 5 გარდაიცვალა. 5 ადამიანი გარდაიცვალა, დავრჩეთ 3. 1960 წელს დაიწყო პირველი წასვლა. 71 წელში წავიდა პირველი ოჯახი და 2004 წელს უკვე ფაქტიურად დაცარიელდა ახალციხე. წლების განმავლობაში ამ სინაგოგაში სალოცავად 400-მდე ადგილობრივი იკრიბებოდა. მათ საკუთარი ადგილი გვარების მიხედვით ჰქონდათ განაწილებული, თუმცა 90-იანი წლებიდან აქ საერთო ლოცვა აღარ შესრულებულა. ეს იმიტომ, რომ ლოცვისთვის საჭირო რაოდენობის მამაკაცი ახალციხეში არ დარჩა. ახლა ერისთვის ლოცვა მაშინ სრულდება, როცა უძველეს სინაგოგას ტურისტები ისრაელიდან სტუმრობენ. როცა 10 მამაკაცი არ არის, მარტო ლოცულობ, ისე ჩამოკლებით ლოცულობ, სრულ ლოცვას ვერ ატარებ. როცა ტურისტები ჩამო, მაგალითად ჩარშენ, დღე არ გაგვიცდენია, რომ შუა დღეს ლოცვა არ გველოს. დღე არ გაცდენია, ყოველ დღე თითქმის
ლოცულობდ. მაგრამ ვერ გავიდა და ჩამოვიდა საქართველოს გამოეკცა რუსეთს. სინაგოგის მოვლა და მისი სიყვარული მამამ ჩაუნერგა, რომელიც ახალციხეში მცხოვრებ ებრაელთემს 40 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. ნახევარი საუკუნის წინ გადაღებულ მამისა და მისი თანამოაზრეების ფოტოებს ახლა ტურისტებისთვის სინაგოგაში ინახავს. იმის ნახელავია, რასაც აქ ყველაფერს ხედავთ, ხო, ეს ყველაფერი. და მე ვალდებულად ვთვლი ჩემ თავს, რომ იმისი გამოგვეწარი საქმე გავაგრძელო. ის ჩემზე მეცაკეთებდა. ბევრად მეცაკეთებდა ჩემზე, ვიდრე მე ვაკეთებ. სიმარტოვეს ვგრძნობ, რომ არ არიან ებრაელები. მარტო როცა ვარ, ნუ ნათესავი არ აკავს არც. ახლობელი ძალიან შეგიძლია იხვიძებ. კი ყავს, ახლა მთელი ქალაქი მისნობს ქართველის მაკაცები და ყველასთან ახლოს ვარ. მაგრამ სულიერად ის არის, რომ მარტო ხარ, ნუ შენი ერი რო არ არის. როგორც ნახეთ, რეპორტაჟში ქალბატონიცირა ბატონი სიმონი ამბობს, რომ ის მარტო დარჩა, თავს მარტო სულად გრძნობს. ახალციხეში ცხოვრობდა ძალიან ბევრი ებრაელი. როგორც ვთქვით, ახალციხე იყო სავაჭრო ცენტრი და გარკვეულწილად ესეც განაპირობებდა იმას, რომ აქ ბევრი ებრაელი ცხოვრობდა, განსაკუთრებით რაბათის დასახლებაში. მაინც რა აკავშირებთ ებრაელებს ახალციხესთან და რა ისტორია აქვთ მათ ჩვენ ქალაქთან? თქვენ ძალიან ვრცლად იცით ამის შესახებ, იმიტომ რომ ვრცელი ნაშრომი გაქვთ მომზადებული. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, რადგანაც ბატონი სიმონი ახსენეთ, ეხლა კარგი იქნებოდა აქ რო ყოფილიყო ჩვენთან, მე კიდევ ერთხელ სახალხოდ მთელი ახალციხის წინაშე კეთს მოვიტრიკავდი მის წინაშე დიდი მოწიწებით და პატივისცემით, იმიტომ რომ ბატონი სიმონი ნახავს დღეს იმ დიდ ისტორიას, რისაც ჩვენ ვამაყობთ ქართული ებრაული მეგობრობის უვლის სალოცავებს, უვლის სასაფლაოს და მართლა ეს უკანასკნელი მოიკანი თუ შეიძლება ასე თქვას, რომელიც მართლაც თავზე თავი აქვს გადადებული იმისათვის, რომ ეს ისტორია ჩვენამდე მოვიტანოს, იმიტომ რომ ებრაელთა ისტორია ჩვენი ისტორიაც არის პირველ რიგში. ეხლა რაც შეეხება ებრაელთა დასახლების ისტორიას, იცით, ძალიან გავრცელებული არის თარიღი, მე მინდა თარიღზე პატარაში თქვენ კი არ შემოგედაოთ, ეხლა თქვენ ეს ინფორმაცია გაქვთ უბრალოდ 150 წლის არ გახლავს განახლების, მაგრამ ძირითადად მე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, თუ ვინმეს ეჭვი შეეპარება მე შემიძლიანების მიერ დაუჯდე და ვეკამა თუ ამ თემაზე, რომ ჩვენი სინაგოგა არის ერთ-ერთი უძველესი არამარტო საქართველოში, არამედ შეიძლება ითქვას ევროპაშიც. ნამდვილად. 275 წლის არის ჩვენი სინაგოგა და შესაძლებელია თვითონ ეს შენობა არა, მაგრამ უფრო ძველი სალოცავებიც არსებობდა ებრაულ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენამდე არ არის შემორჩენილი, მაგრამ ყველაზე ძველი არის ეს. არის ამის უტყუარი ინფორმაციები და უტყუარი მასალები. მე ვფიქრობ, რომ მაინც ეს სინაგოგა არის სწორედ 275 წლის წინ აშენებული და განახლებული არის შემდეგ ალბათ სერიოზული რეკონსტრუქციის შედეგად. ეხლა რატომ ემყარება მოსაზრება 153 წელს? იმიტომ რომ რა თქმა უნდა სამშენებლო წარწერა ამობს ამას და ამას ადგილობრივი ჩვენი მეგობრებიც იმეორებდნენ, ასევე ბატონი სიმონის ერთ-ერთი ვერსიაც გახლავთ, რომ რადგანაც კარის თავზე არის რომ ეს ტაძარი აშენდა 5500 რაღაც წელს, რომელიც ებრაული წელთაღრიცხვით აღინიშნება და თუ ჩვენ ამას გადავიყვან თანამედროვე წელთაღრიცხვით, მართლაც გამოდის 63 წელი, მაგრამ ეს როგორც ჩანს სამშენებლო წარწერა რეკონსტრუქციის შემდეგ არის ჩატანებული ახლად. ჩვენთვის ხა როგორც ისტორიკოსთვის 150 წელი შედარებით ახალია. რა თქმა უნდა, თუმცა ისე უფრო ძალიან ძველი რა თქმა უნდა და თვითონ ეს წარწერა, რომელიც ადასტურებდა, რომ ის იყო სწორედ 1741 წელს და ზუსტად 275 წელი გამოდის, 41 წელს დაიწყო მისი მშენებლობა და 42-ში დასრულდა, შიდა კედელზე იყო, დასავლეთის კედელზე უზარმაზარი წარწერა, რომელსაც აღწერს თვითმხილველი ცნობილი
ევროპელი მოგზაური იეჰუდა ჰალევი ჩორნი და ჩვენ ვერ შევიტანთ მის მთხრობაში, იმიტომ რომ ლოგიკას არის მოკლებული, რატომ უნდა მოეტყუებინა ამ ადამიანს ევროპელ მოგზაურს, რადგან თვითონ შეხვდა ჯამაას, თვითონ ესაუბრა, მოხსენებული ყავს პირველი რაბინები ამ მისი სინაგოგის, საეკლესიო, ანუ უკაცრავად სინაგოგის ჩანაწერები რა არის გარდაცვალებისა დაბადებისა. ამ კაცმა ყველაფერი ნახა და რატომ მოიგონებდა, ხომ ვერ დავაბრალებთ, რომ რა სიჭირდებოდა. თუმცა თქვენ თუ წაიკითხავთ ამ ჩანაწერებს, არის ეს გამოქვეყნებული, აკრიტიკებს კიდეც თავის მხრივ ადგილობრივებს, რაღაც წესები მოკ არ მოწონს, იმიტომ რომ ებრაელი არის ევროპელი და იქ განსხვავდება. ხო, ჩვენ ახალციხილმა ებრაელებმა ის დაიცვეს თავიანთი რელიგიური, მაგრამ რაღაც ცვლილებებიც არის თავისებური აქაური შეტანილი და ალბათ ეს არ მოეწონა და ანუ ტყუილს ის ვერ დაწერდა. იმასაც ეს და ამასაც ებრაელების შემოწირულობით აშენდა ეს სინაგოგა. და აი ახლა მაგ სინაგოგაზე უნდა გითხრათ, რომ იმ პერიოდში, როდესაც 275 წლის წინ, იმდენად ზლიერი იყო ებრაელი ერი, უკაცრავად ოჯახები, ებრაული ოჯახები, 3000 კაცი შეიძლებოდა მოგროვილიყო სინაგოგას გარშემო, აი ამ ორ ქუჩაზე, ანუ პირველი გურამიშვილი იყო, მეორე გურამიშვილი და მეორე იყო ებრაელთა უბანი. ებრაელთა უბანი რაბათი არ არის. ეს არის ებრაელთა უბანი, რომელსაც ჰქონდა თავისი ადგილი. რაბათის დასახლებას უფრო ზევით დასახლება არის. და ყველაზე საინტერესო იცით რა არის? ებრაელთა უბანმა სახელი არ შეინარჩუნეს, არ შეიცვალა. ნახეთ, ჩვენ ახალციხის უბნები რომ დავიწყოთ, ეს ალბათ ბევრს არ აქვს ინფორმაცია. დღესაც გვესმის ხოლმე ახალციხეში, რომ აი ებრაელების უბანი არის. ხო და რა გვესმის? როდესაც იყო კათოლიკეთა უბანი, კრუხიჭამიების უბანი, იყო ასეთი უბნები ძველი დასახლებები შემორჩენილი. რატომ დარჩა ეს ასე? აი მაინც და მაინც, აი სწორედ ეს არის, რომ ქალაქის გაჩენის დღიდან ებრაელები მოსდევს ქალაქს. აი ამაშია საქმე, რომ სამცხე-ჯავახეთში ებრაელთა დასახლება შეგვიძლია ასევე თამამოთქვას, ანტიკური ხანიდან უკვე არსებობს ამის კვალი. როდესაც უძველესი ანტიკური ხანის ქალაქი წუმდა, არქეოლოგიური გათხრები ძალიან ბევრი მასალა იქნა შესწავლი, დაფიქსირებული არის ჯიუტმალა. ა კალატრიცი რა რატომღაც ებრაელთა უბანი. აი ჩვენს რეპორტაჟში ჩანს, რომ ებრაელების დიდმა ნაწილმა რატომღაც ერთ პერიოდში დაიწყო თავენ სამშობლოში დაბრუნება. რატომ მოხდა ეს? რითი იყო გამპირობა? ზალიას გულისხმო 70-იან წლებში. რა თქმა უნდა, მას არც უნდა ძალიან დიდი ტვინის წყლეტვა და თავპირისპირება. ესე იგი შეიქმნა ახალი სახელმწიფო, ხო, იმ ტერიტორიასაც იყო. ეს ხო აღთქმული მიწა, სადაც ხორობდნენ ებრაელები მეორე მსოფლიოს შემდეგ. და სამშობლო მოუწოდა ყველა მსოფლიოში გაფანტულ ებრაელს, რომ დაბრუნდით, ალიას სწორედ ამას ნიშნავს, ჩამოდით საქართველოსთვის, ჩამოდით, ჩვენ უნდა ავახშენოთ ახალი სახელმწიფო და დავიბრუნოთ ის ძველი. ამიტომ მარტივი იყო ეს პროცესი იმისთვის, თქვენ ხომ ძალიან ბევრთან გქონდათ შეხება მაშინ, როცა მუშაობდით და რას საუბრობდნენ, რას განიცდიდნენ, რამდენად ალბათ უხაროდათ, რომ სამშობლოში ბრუნდებოდნენ, მაგრამ თითქმის მათი სამშობლო საქართველოც იყო, იმიტომ რომ მათი დიდი ნაწილი ეს. თქვენ წარმოიდგინეთ არა. იცით, გაორებულები იყვნენ ეს ადამიანები. მე 70-იან წლებს გულისხმობ, მეც პატარა ვიყავი მაშინ, მაგრამ უბრალოდ რაც მე აღვიქვი. მაშინ ხომ მე არ მუშაობდი ამ თემაზე, ვიყავი 14-15 წლის უფრო პატარაც. მაგრამ მე ვატყობდი, რომ ეს ადამიანები იყვნენ გაორებულები, იმიტომ რომ იმდენად მეორე სამშობლო იყო მათთვის და სესისორსებული ჰქონდათ ქართული ყველაფერი, რაც კი იყო სამცხე-ჯავახეთში თუ საცარნა ეცხოვრათ. ძალიან ძნელი იყო, მაგრამ მეორე მხრივ ის სამშობლო ეძახდა, რომელიც დაარბიეს, ააციოკეს, დაფანტეს სამშობლოში. და გადაწყვეტეს, რომ იმ პერიოდში მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ეკონომიკური მდგომარეობის გამო მიდიოდნენ 70-იან წლებში, არ იყო ასე. მართლა ალბათ ის რაღაცა мотиваცია რომ გულში ჰქონდათ, იმიტომ რომ ებრაელი როდესაც ჩდება სუფრაზე, პირველი სადღეგრძელო ითქმება შეხინა სადღეგრძელო, მერთო იერუსალიმის ნათელი დაგვიბრუნე. აი სწორედ იმ იერუსალიმის ნათელის დაბრუნებაზე იყო საუბარი და ეს პატრიოტული გზნობა იყო, მაგრამ მე შემიძლია რამდენიმე შემთხვევაც მოგიყვეთ, რომ აი ამ გაორებულ სიტუაციაში ძალიან ბევრი ვერს გადაიტანა გამგზავრება და მე ვიცი ერთი მომენტი, როდესაც ერთმა ოჯახის უფროსმა, დაახლოებით 40 წლამდე ასაკის მამაკაცი იყო, ვერ გაუძლო გადასახლების დროს. გადასახლების პერიოდში როცა გაყიდეს ყველაფერი და შემოვიდა და თავის სახლს თვალი შეავლო, რომ ვეღარ შემოვიდოდა ახალციხეში თავის მეგობრებთან, ვერ დაჟდებოდა ნარდის სათამაშოდ, ვერ და ეს ყველაფერი წარმოიდგინა, თან უნდა იქ წასვლა, თან აქ დარჩენა და
იმპაქტმა დაარტყა და გარდაიცვალა და მისი ცოლშვილი მერე გვიან წავიდა, მაგრამ ვიცი რომ ეს იყო, ეს ხმეხივით გავარდა ქალაქში ეს ამბავი, რომ აი ამ ადამიანმა ვერ გაუძლო ამ სტრესს. ალბათ ამითაც არის განპირობებული, რომ ახალციხეში ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტი ისრაელიდან არის შემოდის. ჩვენს რეპორტაჟში ბატონ სიმონიც ამბობს, რომ აი მაგალითად გასულ წელს თითქმის ყოველ დღე ლოცვა ტარდებოდა სინაგოგაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველ დღე ადამიანები შესაბამისი რაოდენობა ნობა გროვდებოდა მლოცველების. აი მაგალითად ახალციხის ციხის მონაცემებით ყველაზე მეტი ადამიანი სწორედ ისრაელიდან იყო ტურისტი შემოსული, 9323 იყო და 2015 წელს ეს რაოდენობა და 2016 წლის 5 თვის მონაცემებით ახალციხის ციხეს 595 ადამიანი ესტუმრა ისრაელიდან. აი არ გაინტერესებთ მიზეზი? სინაგოგები ყო ყველგან არის მთელ საქართველოს. რა არის ამის მიზეზი? ონშიც არის. არ მგონი ახლა რომ ონში 9000 და 10000 და 20000 ისრაელიდან. აი მაგით გეტყვით ახლა. თვითონ ახალციხის სალოცავს ჰქონდა იმდენად დიდი ავტორიტეტი. ეს მე შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოსში რა იგულისხმება. სტატუსი ჰქონდა სხვანაირი. ძალიან ბევრი სალოცავი. ძალიან ბევრი ებრაელი ცხოვრობდა ახალციხეში, ყველაზე დიდი დიასპორა ცხოვრობდა, რომ იცოდეთ თქვენ. რაოდენობრივად ყველაზე მეტი ებრაელი. ცოტა მოგვიანებით, მე თბილისში შეგროვდა დიდი ნაწილი. მაგრამ ახალციხეში ყო ორი სინაგოგა, რატო აშენეს მეორე 1902 წელს? თუ 4 წელს, ხო? ამიტომ რომ ვერეტეოდნენ, ერთ სალოცავში ვერეტეოდნენ, აწყურელებდნენ, აწყურა რომ გადმოვიდნენ, აქ მოიყარა თავი, იმიტომ რომ ახალციხე იყო სავაჭრო საფელოსო ცენტრი. ცენტრი იყო ამ დედაქალაქი იყო ამ ხელა უზარმაზარი ტერიტორიის. სამცხე საათაბაქო ჯაყელების დროსაც ცხოვრობდნენ გაზოის ებრაელები. ცნობები გვაქვს ძალიან ცოტა, თორემ მათ ჩვენ ქართველებს გვერდით ჩვეულებრივი. ანუ ამ სალოცავის სტატუსი განსაზღვრავდა და მე გეტყვით რატომ? მაგალითად თბილისელმა ვილიში მცხოვრებმა ახალციხელმა ებრაელებმა იქ სალოცავი აშენეს. ეხლაც არის სალოცავი. თბილისში მცხოვრებმა ახალციხიდან გადასულმა ებრაელებმა, მაგრამ ახალციხის სალოცავს იმდენად დიდი ძალა ჰქონდა, იმდენად სტატუსი ჰქონდა მაგალი, იცით რატომ? ყველაზე გამოჩენილი რაბინები მოღვაწეობდნენ აქ. სოფლიო დონის რაბინები, თალმიდებს რომ ეძახიან და ძალიან განათლებული ადამიანი, 600 და სხვა რაღაცები აქ ვერ მოაწევთ. ყველაზე მაგარი რაბინები იყვნენ. თქვენ მე ეს იყო სტატუსი და მეტრიკაციის საკითხებზე უკაცრავად. თბილისში არ მიდიოდნენ, თბილისში მაინც აქ ჩამოდიოდნენ და ახალციხის სინაგოგას საკითხობდნენ. გესმით რა ხდება? აი ეს იყო სწორედ ანუ სალოცავის ძალა და ეს იყო ისრაელი და ვინ ჩამოდის ეს ამოდენობას ეს ინფორმაცია გადადის ყველაზე ძველი სალოცავი, ყველაზე მაღალი სტატუსის ნუმიზღენენ ონელები, ბანძელები, თბილისელები გაგუტა ესე. ახალციხის სალოცავი სხვანაირი სტატუსის მქონე იყო და თან ყველაზე ძველი. და ასე შემორჩა ისრაელში და ამით არის და ამიტომ ჩვენი ვალია რომ ეს უბანი დავიცვათ ხელუხლებლად ისე როგორც არის. სასაფლაოებს არ უნდა მიხედოს მარტო სიმონ ლევიშვილმა. ეს თამომავლობითი დამცველი იყო ყველ მამამისი უწყინვალეს პიროვნულს ასევე იყო დამცველი ამის გაბაი იყო. ჯამათის თავმჯდომარე ანუ გაბაი. ეს სასაფლაო შემოღობილი არის ახლა როგორც ხო სული ხვეწებოდნენ. მე ჩხუბობდი ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ეხა კომუნისტების დროიდან დაიწყე ამ თემაზე მუშაობა. 100000 წერილი მაქვს მაშინდელ აღმას კომებზე დაწერილიო სასაფლაო არი მისაღები იქ რაღაც წყალის მადლობა ღმერთს რომ სიმართლე რო გითხრათ არავის უარი არ უთქვია და ძნელად თუ ავა თუ კარგად ამ დროისთვის ეს სინაგოგაც არ არის სულ მდგომარეობაში. აქ არსებულ მეორე სინაგოგასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. მას სჭირდება როგორც ვთქვით რესტავრაციაც, მაგრამ მე რა მიმართულებით მინდა და საკითხვა. როგორც ქალაქის მერმა სამხრეთის კარიბჭესთან განაცხადა, ეს იყო რამდენიმე თვის წინ, თუ არ ვიცი 8 თებერვალს, მან თქვა, რომ აი ამ შედარებით ახალ სინაგოგაში, რომელიც ამ დროისთვის უფრო მეტად საჭიროებს რესტავრაციას, აპირებენ მუზეუმის გაკეთებას. თქვენი პოზიცია მაინტერესებს ქალბატონოცი, რა როგორ წარმოგიდგენიათ, აგ რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი რომელიც იცის ამ ადამიანებს აქტუალური ისტორია. რამდენიმე ძალიან კარგმა ადამიანმა წამოიწყო ეს და ჯორის მეც მიმიწვიეს, როდესაც ეს იდეა ჩაისა, თუმცა ეს იდეა დიდხანს არსებობდა. შედგა ამის შესახებ საუბარი ადგილობრივ თვითმართველობაში, ქალბატონო დავიწყეთ. თვითმართველობამდეც იყო ამაზე საუბარი და გეტყვით. მე უბრალოდ რა არ მინდა დავასახელო ის ადამიანები, ვინც შეიძლება იყო რამდენიმე მოსაზრება, რამდენიმე ჯგუფის, მაგრამ მე რაშიც მივიღო მონაწილეობა, როდესაც მე მთხოვეს, რომ გამეგო სტატუსი დღევანდელი იმ შენობის, იმიტომ რომ ეს იყო სპორდარბაზი, მაგრამ მეორე უნდა გითხრათ, რომ მე როცა მუზეუმში მუშაობდი, ასევე რამდენიმე წერილი გვაქვს დაწერილი ჩვენ. მე ამ ძეგლებს ვიტყოდით, რომ და რას ვიტყოდით, მაშინ ვიტყოდით, რომ გადაეცეს ებრაულ თემს
იმას რასაც ახლა ვითხოვთ და მადლობა მეცხდება ეს. მაშინ კომუნისტებს სამ სარაუნელ გააკეთებდა. ის მოქმედი დარბაზი იყო მაშინ. მაშინდელ აღმასკომის თავმჯდომარეს მე მახსოვს ბატონ ოთარჯინჯველაძეს მივწერეთ გვარიც კანხოს. მანამდე იყო ბატონი ჯემალ მაკარიძე, იმასაც მივწერეთ. ასე დღეს რა როგორ წარმოგიდგენიათ რა უნდა გაკეთდეს აქ? რა არის? და ახლა მე გეტყვით და რადგანაც იმ ადამიანებმა, ადამიანებს თვითონაც აპირებდნენ დაფინანსებას. ახლა მერია ვერ მოირება. ძალიან ძვირად ღირებული ამ შენობის რესტავრაცია. მილიონებზე წელს სადაა ახლა მერიას მაგის ბიუჯეტი იცით თქვენ? ფიზიკურად შეუძლებელია თუ არავინ გაუკეთა მაგას სპონსორობა, ხო? ამ ადამიანებმა მთხოვეს უბრალოდ მე დამედგინა დღესდღეობით ვის ბალანსზე იყო ეს შენობა. აღმოჩნდა რომ არავის ბალანსი არ იყო. საერთოდ ეკონომიკის სამინისტროს ბალანსი იყო, მაგრამ არავის არ ჰქონდა და ძალიან მერი აცხადებს მაშინ რომ მერიის ბალანსი მერია გადადგა ჩვენ მივწერეთ მერე წერილი იმ ადამიანებმა მიწერეს იმ ჯავათ ახალციხიდან წასულმა ებრაელებს თბილისში ვინც არიან ზოგი ისრაელში წერილი მიწერეს ბატონ მერს ერთად მოვამზადეთ ეს ტექსტი და ნუ ძალიან დიდი მადლობა ბატონი გიასი ახლა გააკეთა ადამიანმა გადადგა ეს ნაბიჯი და სასწრაფოდ მოხდა დარეგისტრირება მერის ბაზაზე ეს გასრავად იმ ბაზაში რა სად არის იუსტიციის სახლში რომ რეგისტრირება მერის ბალანსზე საჯარო რეესტრი ეს ძალიან კარგია და რა თქმა უნდა ისიც ვიცით რომ არის სერიოზული დაპირება რომ ესმა გადაეცეს ევრაულ ჯამალს გასაგებია როგორ წარმოგიდგენიათ აი აქ რა უნდა გაკეთდეს გასაგებია რომ მუზეუმი მაგრამ რა ფორმით როგორ რა უნდა განთავსდეს შიგნით ეს იქნება ჩვეულებრი არა მარტო მუზეუმი იმიტომ რომ თბილისის ებრაელთა მუზეუმს არაჩვეულებრივი სტატუსი აქვს და მე ძალიან ხშირად ვსტუმრობ იქ მე ძალიან მომწონს მაშინ მისი რესტავრაცია ბატონ ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით იყო გაკეთებული არაჩვეულებრივად არის გაკეთებული ის არ არის მარტო მუზეუმი გესმით იქ არის ეს არის სამეცნიერო კულტურული ცენტრი უზარმაზარი სამეცნიერო კულტურული ცენტრი ყველაფერი იქ ტარდება გამოფენები, სამეცნიერო კონფერენციები, ქართული ებრაული კულტურის ცენტრი. ესე იგი, ამ მუზეუმში რა შეიძლება განვითარდეს? აი, ჩვენს ამას ფიქრობდით, რა თქმა უნდა, ეს მერიამ და იმ სპონსორმა უნდა მოლაპარაკო, რა კუთხე იქნება, რა თქმა უნდა, გამოფენა, მე ისაც იმასაც შევპირდი, რომ მასალები არის ძალიან ცოტა. მოსაძიებელია, ამიტომ მე თუ მომიხდა ისრაელში ჩასვლა, ოჯახები და უნდა წამოვიდეს მასალები. ჩვენ მუზეუმში. ჩვენ მუზეუმში ძალიან ცოტა არის მასალა. არა, მეზობი ვერ იქნება გამოფენისთვის წარ. რამოდენიმე ნივთია იცით რა ციგდებს. და არის სურათები ძველი, მეტი არაფერი. ნივთიც არის საჭირო, ხო, იქ ჩასაცმელი არის, იქ რაღაც ის ყოფითი ნივთების ყველაფერი შესაძლებელი. ნაწილი შეიძლება მიმართოთ ხელონ სახელმწიფო მუზეუმში არის დაცული. ძალიან საინტერესო ნივთებია, რომ მე მათ კატალოგებზე მაქვს ნამუშევარი, მაგრამ ხა მუზეუმში შეიძლება არ გამოგატანო რა ბუტაფორიები რაღაცა გააკეთეს. ანუ სერიოზულად არის მასალები შესაძლებელი. თბილისის მუზეუმში არის ძველი ებრაელთა მუზეუმი 37-36 წელიდან არსებობს თბილისში. მე დაიყურა. და ის მასალა ელემენტარულად გადმოეცა ისევ ებრაელთა მუზეუმს, მაგრამ ჩვენ არასოდეს არ გქონია ეს მასალა და არც არავის უფიქრია შეეგროვებინა სამწუხაროდ მე მაშინ პატარა ვიყავი და ვერ შევაგროვებდი ამ ნივთებს. როცა დავიწყეთ უკვე გვიანი იყო. გასაგებია, ქალბატონიცირა, ორ დღეში საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება გამართება ახალციხეში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ღონისძიებას ქართულ ებრაული ურთიერთობებისთვის ან ზოგადად ქალაქისთვის? რა არიცით მე მინდა ყველა ახალციხეს მიმართო რომ ეს არ არის როგორ თქვა ცუდად რომ არ გამომივიდეს ეს არ არის დაუშვათ რომელიმე სამინისტროს ღონისძიება ეს არ არის ქალაქის მერიის იუბილე ეს არის ჩვენი იუბილე ახალციხის იუბილეა მე შემიძლია თქვა და ყველა უნდა მიიღოთ მონაწილეობა ეს ძალიან ხშირად არის ხომ ახლა ღონისძიებები ტარდება და რაღაც სახალხო მასშტაბს ვერ იძენს ხოლმე. ისე ტარდება ხანდახან ვერც კი ვგებულობ. ნუ გასაგებია ახლა სპეციფიკიდან გამომდინარე ღონისძიების დაუშვათ რაღაცა მარათონი რაღაცა გამოფენა რაღაცა. აი ამ დაგეგმილ ღონისძიებასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ თქვა ქალბატონო? ის არის რა თქმა უნდა ახლა ჩვენი სინაგოგა კი ცნობილია. ეთყობა ამასაც თავისი რაღაცა საფუძველი ქონდა მე არ ვიცი ახლა. მე მეჩვენება რომ შეიძლება და რამდენიმე დღიანი ყოფილიყო და მთელი ქალაქი თითქოს იყო ამაზე საუბარი რომ შესაძლოა რამდენიმე დღეს გაგრძელებული იყო მოსაზრებები იყო მაგრამ ნუ რა მოხდა როგორ გადა რატომ შეიცვალა ეს ხომ არ გაქვთ ინფორმაცია მე მერიამ უნდა გააკეთოს მაშინ მოსახლეობას უნდა აიღო თავზე ეს ინიციატივა რას გულისხმობთ ანუ ესო დიდი მასშტაბური იყოს ასევე მერიის გვერდით უნდა იდგნენ ცოტა ესეთი ადამიანები რომელთაც ხელეწიფება დაუშვათ ფინანსური მხარდაჭერას გულისხმობთ თუნდაც ლაპარაკი რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი ადგილობრივი მსახურობის 30000 ლარი უჭდება ხო და 30000 ლარი ეხა 2-3 დღიან იუბილეს ვერ გააკეთებ ხო ეს წარმოუდგენელი რომ მარტო რო ბუკლეტი დაბეჭდოთ. რამდენად ცადა მერია ამ ხარდაჭერის მოპოვება? რამდენად ხო არა, იცით რა არის? აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ
ქალაქი ალბათ მზად არ იყო, იმიტომ რომ მთელი ისრაელი აპირებდა თითქმის ჩვენი ახალციხელ ებრაელები, ვინც კი ცხოვრობენ ისრაელში, დაახლოებით 300 კაც, 300-400 ოჯახს უნდოდა ჩამოსვლა. ძალიან ბევრს უნდოდა ჩამოსვლა. ანუ ეს იმ შემთხვევაში უფრო მასშტაბური იქნებოდა ეს ღონისძიება, ქალბატონებს. მე არ ვარ კომპეტენტური ახლა, ვერც ვერავის ევროპის უბძანებ და ვერც ვერაფერში ვერ დავადანაშაულებ, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ რაც არის დაგეგმილი ის ერთი დღეა თუ რაც არის, მე მინდა რომ ქალაქში ყველა მიიღოს მონაწილეობა. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩამოვლენ ანუ ისრაელიდან ბროლთი იქ რიგით მაცხოვრებლებს ელოდებით რამ ელოდინებს? კი, კი, გამოსულები არიან რიგით. მე მომწერეს ჩემმა მეგობრებმა წერი, ხა მის შეიძლება 300 და 400 კაცი არ იყოს, მაგრამ სულ ორი დღის წინ მივიღე წერილი აკაური ჩემ დისანაკლასელების, ჩემი კლასელების, რომ აპირებენ ჩამოსვლას და მე უნდა უმასპინძლო და ვხვდე, რომ ჩვენ არ ვიცი თუ განრიგიო, მე ის მივწერე დღესაც რიგი როგორიც იყო, რამდენ დღიანი იყო, ესენი ორი დღით ადრე ჩამოვლენ და ჩემ ტელეფონის ნომერის მივეცი, რომ დამირეკავნე და შეხვდებოდი. ანუ ძალიან ენატრებათ, იცით, ახლა განაცნელია ახალციხეს ჩამოსვლა, მაგრამ როდესაც აქ სალოცავზეა, გესმით ლაპარაკი, სალოცავის იუბილეა, ეს არ არის მხოლოდ ქართულ ებრაული 26 წლის იუბილე იყო, საუკუნოვანი აიღინიშნა ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ ეს კონკრეტულად ჩვენი ახალციხელების იუბილეა, იმ ადამიანების, რომელთა თანაკლასელები 10 წელი, მე მაგალითად 16 თანაკლასელი მყავდა ებრაელი, 16 ნახევარი კლასი იყო. ესენი სულ ყველა მენატრება და იმ უბანში გავიზარდეთ ჩვენ, რომ მივდიოდით. ანუ შესაძლოა ამ დღეს ეს ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს, თავიანთ თანაკლასელებს, მეგობრებს, მათ მეზობლებს, უბნელებს შეხვდნენ. ეს არის ძალიან დიდი ბოდიში და ნუ გამებრაზდებიან ბორჯომელები, ახალქალაქელები, ეს ახალციხელები ზეიმია, ეს მინდა გაიგოს ყველამ. ამიტომაც არის სწორედ მერია ასე აქტიურად ჩართული, მაინც ის ქალაქის მერე. ეს არის ახალციხე ჩვენი ზემი, ვინ ჩვენ აქ გავიზარდეთ ამ ჩებში იმ ებრაელთა უბანში, რომ მივდიოდით, ვინც ახალციხელები ვართ, ეს არის ჩვენი ზეიმი და მე მაგალითად მიხარია, მიხედვით იმისა, რომ არ არის ახლა ისეთი ხანძლივი დიდხნიანი 3 და 4 დღიანი, შესაძლებელია მომავალში ალბათ ესეც გაკეთდეს, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ მე ულოცავ ახალციხელებს და მთელს ქართველებს აი ამ სინაგოგის იუბილეს და მე ვამაყობ კიდევ ერთხელ ამ ფრონტ, ჩვენი იუბილე არის ევროპაში, ჩვენი სინაგოგა ერთ-ერთი უძველესი თუ ერთადერთი არის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ცირა საინტერესო საუბრისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც მოვისმინე და როგორც ქალბატონი ცირა აცხადებს, ეს არ არის ის მხოლოდ უძველესი სინაგოგის იუბილე, ეს არის ახალციხელების იუბილე. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ისტორიკოსი ცირა მესხიშვილი, მას აქვს მოკლედ დისერტაცია დაცული სწორედ ამ თემაზე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.